ოპერის თეატრში 165 საიუბილეო სეზონი იხურება. ტრადიციულად ბოლო სპექტაკლი ზაქარია ფალიაშვილის ოპერა „აბესალომ და ეთერია“. დასის სპექტაკლს მისი დამდგმელი რეჟისორის გიზო ჟორდანიას ხსოვნას უძღვნის. მთავარ პარტიებს თეატრის წამყვანი სოლისტები შეასრულებენ. სეზონის ბოლო პარტის დაშვებამდე ცოტა დრო რჩება. ტრადიცია ოპერის თეატრში არც ამჯერად დარღვეულა. საიუბილეო სეზონი იმავე სპექტაკლით იხურება, რითაც გაიხსნა. ამჯერად დასის თითოეული წევრი „აბესალომ და ეთერს“ გიზო ჟორდანიას ხსოვნას მიუძღვნის. მოდის, მარა ეშინია. ქალური ინსტინქტი მეტი არაფერი. რეჟისორს, რომელმაც სპექტაკლი მათთან ერთად დადგა, ამ შემადგენლობაში თითოეული წევრი საკუთარ როლს ხვალს, სწორედ ისე მოირგებს, როგორც რეჟისორმა დაინახა. ძალიან კოლორიტული იყო მუშაობის პერიოდშიც კი. ქალაქშიც, ნაცნობებშიც, ყველაფერში, მეგობრებში, მაგრამ აი მუშაობის მომენტში ძალიან. აი იუმორში ისეთ რაღაცას გეტყოდა, რომ მიგახვედრებდა რა უნდა. კონკრეტულად ჩემი პერსონაჟის მიმართ ბოლომდე მაქსიმალურად ვცდილობდა, რომ მივეყვანე ჩემს პერსონაჟამდე და ბოლომდე გამომეცნო ის თუ რისი გადმოცემა შეუძლია აბესალომს მსმენელისთვის. და მე ვფიქრობ ამ ყველაფერმა შედეგი გამოიღო. უფლისწულ აბესალომისა და ობოლი ეთერის სიყვარულის საოპერო სპექტაკლად ქცეული ამბავი თეატრის რეპერტუარში რამდენიმე ათეულ წელს ითვლის. პრემიერა პირველად 1919 წელს შედგა. 6 წლიანი პაუზის შემდეგ განახლებული ოპერის თეატრი გიზა ჟორდანიას რეჟისორის სწორედ უკვდავი ქართული ოპერით გაიხსნა. როგორ იქნება ლეგენდა? ამ სახელწოდებით კადრები ნუკი ინტერტეინმენტის დოკუმენტური ფილმიდან ახლა უკვე არქივად ქცეული ოპერის თეატრის უახლესი ისტორია. მაზი ხარ ეთერ რო მოხიდე ხელი გესმის მე იქიდან მოშორებული ხარ. ბრძნობ შენ ამ პარტიას და აი ეთერი ხარ, მეუბნებოდი, აი ეთერი ხარ, მეტყოდა ხოლმე და ისე მეხარო და ისე სიამოვნებდა და ყველა უყვარდა, ყველას უღიმოდა. მაგრამ მქონდა ეს ისა, რომ აი ესეთი დამოკიდებულება, ეს ავის პასუხისგებლობა როლთან, რომ აი ამიხსნი და აი ხათო მოდი რა ესე გავაკეთოთ, აბა შენ რა სიტყვი, შენ როგორ ჩადებ, შენი მოაჩვენე. ვუსურებდი ჩემს თავსაც და კიდევ ჩემს კოლეგებს ყველას, რომ ესეთ დიდ ხელოვანთან, ნამდვილად ძალიან დიდ შემოქმედთან, გენიოსთან, აი ნამდვილად არ მომერიდება ამ სიტყვას ვიტყვი მასთან დაკავშირებით, რომ მასთან მუშაობა იყო ძალიან დიდი პედნიერება. თბილისის ოპერის თეატრის გუნდი, საბალეტო დასი, ორკესტრი და ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილები 19 ივლისს მაყურებელს პირველი კლასიკური ქართული ოპერით მომავალ 166 სეზონამდე დაემშვიდობება.